არაფერს არ აშლის, ეს თემა უბრალოდ აგვიშლის საღერღელს და სანერვიულოს მოგცემს ცოტათი. თუმცა, როდესაც ვისაუბრებთ ამ თემაზე, უფრო ცხადი გახდება, როგორ უნდა მოვიქცეთ. საქმე კი ეხება საქართველოში მარილის ჭარბი მოხმარების საგანგაშო მაჩვენებელს. რატომ გვაფრთხილებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია და რა რისკებთან არის დაკავშირებული ქვეყანაში მარილის ზედმეტი რაოდენობით მოხმარება? ამაზე ახლა ვისაუბრებთ ნინო მჭერულთან ერთად, რომელსაც ხელთა აქვს სწორედ ეს მონაცემები, რომელიც აი ამ ჭარბი მოხმარების მაჩვენებლებს ხატყობს. დილა, მშვიდობის. დილა, მშვიდობის. რა შესაქმე, იცოდა, ვიდრე დავიწყებთ თემაზე საუბარს, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რამდა დიდი მნიშვნელობა აქვს მარილს ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში და როდესაც მაგალითად გვინდა აღვნიშნოთ თუ რა კარგი, მაგალითად სუფრა დაგვახოდრე სტუმრად, რა სიტყვა შეიძლება გამოვიყენოთ სუფრის სინონიმად? გასაგებია, რომ პურმარილზე საუბარია. პურმარილი, ანუ სუფრაზე აუცილებლად თითქოს უნდა იყოს პური და მარილი ერთი, ხო, ერთი შეხედვით. ანუ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რა თქმა უნდა, აგემრიელებს ყველა საკვებს. თუმცა აი ჭარბი მოხმარების თემა და ეს საკითხი კვლავ დღის წესრიგში დადგა მას შემდეგ, რაც გუშინ საქართველოში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციისა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა ქვეყანაში მარილის მოხმარებისა და ჰიპერტენზიის გავრცელების ტენდენციებზე იმსჯელეს. კი ბატონო, და ჯანმო სპეციალურ განცხადებაში უწყება, რომ საქართველოში არაგადამდები დაავადებების, განსაკუთრებით კი გულ-სისხლძარღვთა დაავადებების მაღალი ტვირთის შესამცირებლად აუცილებელია მარილის მოხმარების შემცირებაც, მათ შორის და ჰიპერტენზიის კონტროლის ყოვლისმომცველი მიდგომების დანერგვა. ბრატომ გახდა აუცილებელი, რომ მიგვეღო ეს გაფრთხილება ჯანმოსგან? პირველი კითხვა ალბათ ეს არის. საქმე ისაა, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებულია, რომ დღეში მივიღოთ არა უმეტეს 5 გრამ მარილზე მეტი რაოდენობა. მეტა რა წარმოადგენს? ხო არის ულუფის თვალსაზრისით ეს 5 გრამი? 5 გრამი არის დაახლოებით ერთი ჩაის კოვზი, ოღონდ მოსწორებული ზედაპირით და არა ძალიან ხო სავსე. გორაკების გარეშე. გორაკების გარეშე. საქართველოში კი ეს დოზა საკმაოდ აჭარბებს ჩვენი დღიური მოხმარების რაოდენობა. მარილის 8.5 გრამი არის თითოეული ადამიანის მოხმარება საშუალოდ. ხო, თუ უფრო კონკრეტულად ვიტყვით, მამაკაცებში გაცილებით მეტი, ეს არის 9.7 გრამი. ნაკლებად მარილიანს მივირთმევ მხოლოდ 5 წელი. სამაგერთ მამაკაცები, როგორც აღმოჩნდა საერთო ჯამში, ბეროდ მეც მოიხვანა ქალბატონებზე, ქალბატონები 7.4 გრამ მარილს იღებენ დღის განმავლობაში. საკვების საშუალებით მიღებული მარილი კი გულისხმობს აბსოლუტურად ყველა ფორმით მიღებულს. ეს იქნება სუფრის მარილი, ზღვის მარილი, ასევე მარილის შემცველი სოუსები, მაგალითად სოიოს სოუსი ანაცვლებენ ხოლმე. და სხვათა შორის მზა საკვები, რომელიც უკვე შეიცავს დიდი რაოდენობით მარილს. ეს არის მაგალითად ლორი, შაშხი, ასევე შებოლილი სულგუნი ყველი, ვისაც ძალიან უყვარს. მნიშვნელოვანია განმარტოთ, რომ ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ მარილი ზოგადად არის მავნებელი და უნდა ამოვიღოთ ჩვენი კვების რაციონი. და ეს ასე არ არის. მარილის ქიმიური სახელწოდება არის ნატრიუმის ქლორიდი და ნატრიუმი უმნიშვნელოვანესი მიკროელემენტია ჩვენი ორგანიზმისთვის, ის კუნთოვანი ქსოვილის ფუნქციონირებაში მონაწილეობს. თუმცა მარილი მხოლოდ მაშინ არის მავნებელი, როდესაც ის ჭარბი რაოდენობით, რადგან ნატრიუმს აქვს ქსოვილებში წყლის შეკავების უნარი. როდესაც ჩვენს ზედმეტი სითხეა ორგანიზმში, ეს პირველ რიგში ტვირთა დაწვება გულ-სისხლძარღვთა სისტემას, რაც ხელს უწყობს ახალ დაავადებათა წარმოშობას, ან უკვე არსებულის, ან ქრონიკულის გამწვავებას. უპირველესად კი მთავარი მტერი არის არტერიული ჰიპერტენზიის, რომელსაც მაღალწნევას უბრალოდ უწოდებთ ხოლმე. მარილის დღიური დოზის ან 5 გრამამდე შემცირება კი გამოიწვევს ამ არტერიული წნევის კლებას იმ დონემდე, რომ ჩვენ შევძლოთ ინსულტით გამოწვეული სიკვდილიანობის 24%-ით შემცირება. ხოლმე გულის კორონალურ დაავადებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობის 18%-ით შემცირება იქნება შესაძლებელი. მაგალითად, რომ ეს არ იყოს მხოლოდ ჰიპოთეზა, შეგვიძლია მოვყვანოთ დიდი ბრიტანეთის მაგალითი, რომელმაც ბოლო 5 წლის განმავლობაში პროდუქტების უმრავლესობაში მარილის შემცველობა 20-30%-ამდე შეამცირა. ამის შედეგად წელიწადში 6000-ზე მეტი ადამიანი გადაურჩა სიკვდილს, ხოლო ჯანდაცვის ხარჯებმა წელიწადში 1.5 მილიარდ ევრო
თით დაიგლო ხარჯებმა. ვაუ, ეს არც მეფიქრია ხარჯები. კიდე ჩვენ დასულ ადამიანებს ვსაუბრობთ, რომ სავამბობთ მაგალითად რომ 5 გრამი უნდა მეღო, თუმცა კარგი იქნება თუ გავითვალისწინებთ ზოგადად ასაკობრივად როგორ არის გადანაწილებული ეკრანზე შეგვიძლია ვიხილოთ მონაცემები მაგალითად 0-დან 6 თვემდე 1 გრამი არის მხოლოდ რეკომენდირებული და შესაბამისად არის შემდეგ 6-დან 12 თვემდე ასევე 1 გრამი 1-დან 3 თვემდე 2 გრამი ან 5 გრამს არ უნდა აღემატებოდეს ჩვენი დღიური დოზა მარილის მოხმარების. მართალია რომ ვიღებთ ძალიან ბევრ გაფრთხილებას, ასევე ვიცით რა უარყოფითი გამოწვევა შეუძლია და რა საფრთხეებს უქმნის ჩვენს ჯანმრთელობას, მაგრამ თავარი კითხვა რაც ისმის და ყველა საინტერესებს არის რა ალტერნატივა გაგვაჩნია იმისთვის რომ ვებრძოლოთ ამ პრობლემას და მომავალში თავიდან ავიცილოთ ხო? ჰიპერტენზიასთან ბრძოლის ბრიტანული ორგანიზაციის რეკომენდაციით საკვების გასაგემრიელებლად მარილის ნაცვლად სასურველია თუ გამოვიყენებთ ახალ ან ხმელ მწვანილს. ასევე ხახვი, ნიორი, წიწაკა, ჯანჯაფილი, დარიჩინი, ლიმონის წვენი, ძმარი, წითელი ან თეთრი ღვინოც არის მარილის შემცველი. მაგრამ აქვე უნდა დავამატო რომ ეს არის ძალიან პრეტენზიული საკვები ჩემი აზრით. ჩემს გარშემო ყოველ შემთხვევაში არიან ადამიანები რომლებიც ვერაფრით ჩაანაცვლებენ მარილს ამ საკვებით, რადგან ზოგიერთი უბრალოდ არ მიირთმევს ხახვს, რაც ნიორს ასევე ძმარი არ უყვარს და ვერ დაამატებს საკვებს. ასეთ შემთხვევაში კარგი იქნება თუ მოვერიდებით რომ დავამატოთ მარილი უკვე კერძს რომელსაც უკვე აქვს მარილი. ზოგიერთი კი გაუცნობიერებად ან ვიდრე გასინჯავენ საკვებს მანამდევე ამატებენ. ანუ ჩვევა ეს უბრალოდ მეტი არც არის. არ ვითომ რომ ეს არის პროცესი დაწყების კვების. ასევე საჭიროების შემთხვევაში გვირჩევენ რომ მივიღოთ მხოლოდ იოდიანი მარილი და ასევე მზა პროდუქტის ყიდვის დროს შევამოწმოთ ეტიკეტი რა რაოდენობის მარილს შეიცავს. აწერია ზეთ. აწერია, უმეტესად აწერია. მაგაზე, იცი, შემცველობა რამდენია. და ძალიან რთულია გავაკონტროლოთ მზასაკვებში არსებული მარილი და ანუ აღურიცხოთ ესე ვთქვათ დღის განმავლობაში რამდენს ვიღებთ, რადგან იმდენად ბევრი მზასაკვები შეიძლება ყოველდღურად მივიღოთ რომ დათვლა თუ რამდენია საერთო რაოდენობა მარილის ძალიან რთულია. თუმცა როგორც სპეციალისტები გვირჩევენ თუ საკვები რომელსაც ცოტა მაინც აკლია მარილი და ჩვენ სქემოს რეცეპტორებს არ მოსწონს, შეჩვევადია. კი, ძალიან შეჩვევადია და რამდენიმე კვირის განმავლობაში შეიძლება ვეღარც კი ვიგრძნოთ დანაკლისი მარილის. აი ნახე, ახლა უბრალოდ გავხსენი, მარილიან ჩხირები, ხო, ბავშვებს უყვართ ჩხირა და ესე რაღაცა მაწონებით შემადგენლობაში ჩავძვერი და როგორც აღმოჩნდა 100 გრამ პროდუქტში 1.2 გრამი მარილი შედის. გესმით თქვენ? 100 გრამში. მხოლოდ და მხოლოდ 100 გრამში. რამდენი ყოფილია? პატარა შეფუთვა. არასდროს არ მიგვიქცევა ყურადღება ამ ნაწილისთვის მარილთან მიმართებაში ეტიკეტზე დატანილი ინფორმაცია. კონიერ დღეს მეტად რატომღაც უფრო შაქარს შეიძლება, შაქარზე უფრო ბევრს დაუბრუნდეს. ვდეთ თუნდაც ნაკლებად ალბათ მარილზე, რადგან ერთმნიშვნელოვნად მავნებელი არ არის, მხოლოდ ჭარბი მოხმარებაზე არ საუბარი. იმედი მაქვს საინტერესო იყო ჩვენი მაყურებლისთვის. ძალიან საინტერესო იყო, ბუნებრივია, კიდევ უფრო დაგვაფიქრა და დაგვაინტერესებს. ნამდვილად თუ კი შეგვიძლია ცოტათი დავაკლოთ, აი როგორც ჩაქარის შემთხვევაში ვიქცევით ხოლმე, ცოტათი ვაკლებ და შემდეგ იმ გემოს მარტივად ვეგუვები, თუ ასე დავაკვირდებით ჩვენი მარილის მოხმარებას, ნამდვილად შევძლებთ დავწიოთ თუნდაც ჰიპერტენზიის სიხშირეც და ასევე დავწიოთ უბრალოდ. ხო, ჩემ თავთან ხან შეგძნება მქონდა რომ გავიმარჯვე, როდესაც ჩაქარსაც დავაკელი და მარილსაც. მოკლედ შეგვიძლია, მთავარია რომ ვიცით დღევიდან რომ ეს საჭიროა. მთავარია ინფორმირებული ვიყავით. კი ბატონო, მადლობა დიდი. შენ და თუ გიყვარდათ სკოლაში სიარული მოზარდობისას, ეს თქვენგან მაინტერესებს რა. მოზარდობისას არა, მაგრამ ეხლა ფიქრობ კარგი იყო. ანუ ხო ეს ესე ალბათ, არც ერთ მოზარდ პროცესში არ მოწოს. კარგი გასახსენებელია ეს პერიოდი, მაგრამ ვერ ვიტყვი რა არ მიყვარდა. მე მიყვარდა.